აი და მიგინება რაღაც იყო. სოუსი გვქონდა საინტერესო ვარიაცია იყო. არომატებიც რაღაც იყო ისეთი რაღაც საინტერესო, მაგრამ დანარჩენი რაც არის კარგად დაღეჭილი ძველი უკვე. თან არაფერი შემატებული არა აქვს. მე მგონი შეგეძლო უბრალოდ მეტი და ანუ ამ დროში ყოველ შემთხვევაში ერთ საათში. ერთ საათისთვის ჩავთვალე რომ რთული კერძი იყო გასაკეთებლად და მეგონა რომ ჩელენჯს აკეთებდი. თქვენთვის რთული. 10-15 წამის დამატებით რაღაცეების, არომატების მიებს, თვითონ ელარჯში რა, მდიდარი გამოვიდოდა. აი თუნდაც თხილი რაღაცა ფეტვი შეგერია რაღაცა, აი არომატული მდიდარი ყოფილიყო და არა უბრალოდ უარომატო მასა. პირველი ის რომ ფრიტური არ მიყვარს. იმიტომ რომ ჩემთვის ჯანქია და ძალიან ჟღინთავს ამ ზეთს და მერე მთელი ტუჩები და პირის მიდამო ტერიტორია გაქვს სულ ზეთიანი. ერთადერთი რაც სასიამოვნო იყო თქვენს კერძში, ალუბლის არომატი, რომელიც შემომდიოდა. მე მაპატიებ. არ შს. ჯერ გარდა იმისა, რომ კერძი ძალიან დაღეჭილია, ამასთანავე ტექნიკურად არასწორად არის გაკეთებული. რატო? რატო? იმიტომ რომ აკლია ყველი. ოკეი. მეტი რა. ბაჟე არ არის სათანადოდ გემრიელი, როგორიც უნდა იყოს ჩემთვის. იმიტომ რომ ხახვიც მეტი აქვს, ნიორიც ჭარბობს. ჭარბობს? კი, ალუბალთან ერთად ძალიან კარგია, მაგრამ ცალკე უკვე მე კიდევ ეგ მეგონა რომ კარგად გაათანაბებდა და ბალანსს დაიცავდა ორივე ერთად. არა, აი ეხა პირში დამრჩა ესეთი ხახვის და ნივრის. ნივრის არომატი კი არ დამრჩა, ანუ უფრო კიდე სხვა სიცხარე, სხვა სიმძაღე და რეალურად 10 ნაბიჯი რაც შეიძლება გადაგედგა რა, გადადგი ნახევარი. 3, 2. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ალუბალი კარგი მიგნებაა. მოუხდა. ცოტა მეტი ყველი რო ყოფილიყო, უფრო მოუხდებოდა. მარტო ალუბლის სოუსი მოუხდებოდა. მარტივად, თეონა. ის რო არ გაგეკეთებინა. კერძი ცოტა უფრო კომპლექსური უნდა იყოს, რომ თვითონ, ანუ რაც არ უნდა კარგად გაგეკეთებინა, ხო იცი, სასწაული უნდა ყოფილიყო, რომ აღშფოთება გამოეწვია რა. დარწმუნებული ვარ. თუმცა მე ძალიან მომწონს, მაგრამ ეგ ჩემი პირადი გემოვნებაა. რა თქმა უნდა. ეჭვი მაქვს მე მაინც, რომ თუ ფუდ ბლოგს დაიწყებ, ძალიან კარგად გამოგივა. მაგრამ ნუ არასწორი სტრატეგიული ნაბიჯი იყო, ამიტომ სამწუხაროდ ჩემგან გაქვს არა. მადლობა. ჩემგანაც ამ ეტაპზე არა. მადლობა. სამწუხაროდ. ანუ ჩემს პასუხს უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა და ჩემი შავი ბარათიც აღარ არსებობს. ამიტომ უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა დიდი. მადლობა. წარმატებები. წარმატებები. მადლობა, სამწუხაროდ დღეში არაფერი არ მიჭირავს. მაგრამ ცადე, ცადე. ნო. არა. მთავარია თქვენ ხართ აქ..